მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. წავიდა. მობრუნდება? როგორ ხედავს ამას ტარო? აბა ვნახოთ. მის მობრუნებას როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. ჯერ შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს თუ როგორი ურთიერთობა გქონდათ თავიდან აი ამ პიროვნებასთან. მოდით აბა როგორი ინფორმაცია აქვს ტაროს კარტს ამაზე. როგორ ხედავს აბა თქვენს ურთიერთობას, მის გულწრფელობას თქვენს მიმართ, მის ფიქრებს, მის ინტერესს თქვენს მიმართ. საინტერესოა, ხო? მოდით გკითხოთ. მისი გრძნობები თავიდან, თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ. თავიდან მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ტაროს კარტი იშლება ერთ ვარიანტად და აქტუალურია ეს საჯარო გაშლა, მაშინ როცა მნახველი ნახავს. ეხლა ერთი თვის მერე, ორი თვის მერე, ერთი წლის მერე და ასე შემდეგ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთი ინფორმაცია მოვიდეს ტაროდან, რაც ძალიან გამოგადგეთ. შეიძლება რეზონირდეს ისეთი ინფორმაცია მოვიდეს. ხო, ესე იგი, ვნახოთ აბა მისი ფიქრები, მისი ჩანაფიქრები სულ თავიდან, როცა თქვენი ურთიერთობა დაიწყო. აბა ვნახოთ. მისი ფიქრები და ინტერესი თქვენს მიმართ. მისი ფიქრები, მისი ინტერესი თქვენს მიმართ. იცით რა? მინდა გითხრათ, რომ მაშინაც არ იყო დიდი სერიოზული ამ ურთიერთობის მიმართ და თქვენს მიმართ. რა თქმა უნდა, გატაცება ჰქონდა და სურვილიც ჰქონდა თქვენთან ყოფნის, მაგრამ აი ეს სერიოზულობა აკლია გესმით ამ ადამიანს, სერიოზულობა. მისთვის ეს ურთიერთობა იყო რაღაც ცხოვრებისეული, რაღაც ერთი სათავგადასავლო, რაღაც აი ესეთი მოვლენა, ესეთი ურთიერთობა. აბა ვნახოთ, როგორ გრძნობდა თავს ეს პიროვნება თქვენთან. თავიდან. ვნახოთ აბა, რას ხედავს ტარო, როგორი ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით. კარგით, იცით რა არის, როგორ გრძნობდა თავს ეს პიროვნება, როგორ გრძნობდა თავს ჩემო კარგო და ჯერ ხომ შენივრად გრძნობდა თავს თავიდან, ძალიან ბედნიერად, ძალიან კარგად, ძალიან კმაყოფილად, როიტყვენ აისრულა თავისი სურვილი თქვენთან, მოიკლა ჭია. აი როგორც წიგნს რომ წაიკითხავს ადამიანი, იცით როგორ წიგნს? აი უпростоრად ერთი წამით, აი ის რომ არის საპნის ოპერა, საპნის ოპერას რომ ეძახიან, სერიალები რომ არის და მეორეთ რომ აღარ გინდათ იმის ყურება. აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია სჭირდა ამ ადამიანს თქვენთან მიმართებაში. თქვენ ძალიან კარგი ხართ თქვენს ადგილზე, მაგრამ თვითონ ეს პიროვნება არის, ეს პიროვნება, ვისთანაც თქვენ გქონდათ ურთიერთობა, არ იყო ეს თქვენი დონის, ხომ გესმით? არ იყო თქვენ. არ გაფასებდათ, ჩემო კარგო, თქვენ არ გაფასებდათ ეს ადამიანი, არასათანადოდ გაფასებდათ. ვერაფასებდა, ვერ ხედავდა. ეს იყო დაუნახავი ადამიანი. ვერ ხედავდა თქვენში იმ ღირსებებს, რას თქვენ გახასიათებდათ. წარმოგიდგენიათ, როგორი სულით ღარიბი ადამიანი იყო, რომ ის ხედავდა მარტო იმას, რაც მას უნდოდა. და აქედან გამომდინარე, მერე და მერე წარმოიშვა რაღაცა ბარიერი თქვენ შორის, რომელმაც შეუქმნა მას ცოტა დისკომფორტი, სულიერი დისკომფორტი. და მას უნდოდა რაღაც მომენტში გაუჩნდა სურვილი, რომ განთავისუფლებულიყო ამ ურთიერთობიდან.
და აი დაიწყო მაგაზე ფიქრი. იბატონო, დაიწყო მაგაზე ფიქრი. და მინდა გითხრათ, რომ მისი ფიქრები ძალიან დიდი სუფთა აზრებით არ შემოიფარგლებოდა. ხო, თითქოს რაღაც აწვებოდა რაღაც მორალურობას და რაღაც აი ამ მორალური ნიღბის ქვეშ ინიღბებოდა, თითქოს ძალიან მორალური იყო და თითქოს ძალიან წესიერი იყო. მაგრამ სინამდვილეში ის აი ამ მორალურობის ნიღბის ქვეშ იმალავდა თავის არეულ ძალიან დაულაგებელ აზრებს, დაულაგებელ მისწრაფებებს და დაულაგებელ სურვილებს. ეს იყო ფაქტიურად, ისე გამოდის, ეს იყო შეუმდგარი პიროვნება. შეუმდგარი პიროვნება იყო. და თქვენ შეგხვდათ ეს პიროვნება ზუსტად იმ ასაკში, როცა აი ესეთი იყო. შეიძლება მერე და მერე რამდენიმე წლის ასაკში რაღაც მონახოს თავისი ადგილი, მაგრამ როცა თქვენ შეგხვდათ, ეს იყო შეუმდგარი პიროვნება. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ, რამდენად მისაღები იყო თქვენი ურთიერთობა, აი კარმულად რამდენად შეეფერებოდით ერთმანეთს. მოდით აბა შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს, რამდენად შეეფერებოდით თქვენ ოშო ძენ კაცრავად, რამდენად შეეფერებოდით თქვენ კარმულად ერთმანეთს. აბა ნახოთ რა ინფორმაცია აქვს ტაროს ამასთან დაკავშირებით. ცეცხლის და წყლის ენერგია. ცეცხლის და წყლის ენერგია. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ერთად ცეცხლი და წყალი? წყალი, რომელიც აქროს ცეცხლს, ხო? თქვენ ხართ წყალი. თქვენ ხართ ფიქრიანი ადამიანი. შეგიძლიათ კარგად აზროვნება, ჩაღმავება სიტუაციაში. ის არის ცეცხლის ენერგია. თქვენ ჩააქრეთ ის. თქვენ იცით გაანადგურეთ ის. იმიტომ რომ ის იყო გასანადგურებელი. ხომ გესმით, მინდა კარგად გამიკოთ ახლა. თქვენ აი ამ სიტუაციაში ის შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში როგორც ცეცხლის ენერგია. თქვენ ხართ ემოციები, თქვენ ხართ ფიქრები, თქვენ სულით მოაზროვნე ადამიანი. ის უფრო ფიზიკური სხეულით მოაზროვნე ადამიანია, გესმით და თქვენ უფრო სულიერი მიმართულებით მოაზროვნე ადამიანი. და ამიტომ თქვენი კარმული ურთიერთობა არ იყო შესაფერისი. არ იყო შესაფერისი. თქვენ მოახერხეთ აი ამ პიროვნების როიყვენ, აი ეს პიროვნება თქვენგან გავიდა. ვერ მოიკიდა ფეხი თქვენთან და ვერც მოიკიდებდა ფეხს თქვენგან. იმიტომ რომ თქვენ სულიერი განვითარების სხვადასხვა დონეზე იმყოფებოდით. ხომ გესმით? და თქვენ არ დაგწყდეთ ამ პიროვნებაზე გული. გავა დრო, ხანი. თუ განვითარდება სულიერად, განვითარდეს. თუ არა და ის დარჩება ასე გარდაიცვლება, როცა იქნება, ვთქვათ, 100 წლის მერე. მაგრამ ეს უკვე თქვენი საქმე არ არის. ყველას აქვს თავისი განვითარების გზა. თქვენ უნდა მიხედოთ თქვენს თავს. თქვენ სულიერი განვითარების უფრო მაღალ დონეზე იმყოფებით. ეს რაც შეეხება კარმულად თქვენს ურთიერთობას. რაც შეეხება ახლა ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? წასულია, მობრუნდება. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო მის დაბრუნებას თქვენ ცხოვრებაში. და არა, ჯობია, ჯობ სანამ ამას დავუსვამ ამ კითხვას, ჯერ ამას შევეკითხები. როცა წავიდა თქვენი ცხოვრებიდან, როგორი განწყობით იყო თქვენს მიმართ, როგორი ფიქრებით, როგორი ინტერესით, როგორი განწყობით, აბა საინტერესოა, როგორი ფიქრები ჰქონდა, აი რას ფიქრობდა იმ პერიოდში თქვენზე, როცა ეს პიროვნება წავიდა თქვენი ცხოვრებიდან. აბა ვნახოთ, რას ფიქრობდა,
როგორ ხედავს ტარო მის ფსიქოემოციურ მდგომარეობას, აი იმ პერიოდის მის ფსიქოემოციურ მდგომარეობას, როგორ ხედავს ტაროს კარტი. წავიდა უკეთესი მომავლის საძებნელად, უკეთესი ვიღაცის საძებნელად. აქ შედარებებს ახდენდა, რომ ეს სიტუაცია უკვე აღარ მოსწონდა და რომ ის სიტუაცია უფრო როიტყვიან მისი მომავლისთვის უფრო კარგად ესახებოდა, ვთქვათ, რაღაცა სიტუაციაზე. ახდენდა შედარებებს. იყო ოცნებებში რაღაცა პერიოდი და ხორცი შეასხა კიდევაც ამ ოცნებებს. ჩანს მისი გასვლა თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ ის დღესაც არ არის კმაყოფილი, იცით? დღესაც არ არის კმაყოფილი. ასეთი ადამიანი არასოდეს არ იქნება კმაყოფილი, იმიტომ რომ მას სრულყოფილება აკლია. სრულყოფილება. მესმით, ჯერ საკუთარი თავიდან უნდა დაიწყოს მან თავისი სრულყოფილება და თავისი თავი მოაწესრიგოს, რომ იყვენ შედგეს ცხოვრებაში, როგორც შემდგარი პიროვნება, ისე. ჯერ უნდა ის შედგეს ის პიროვნება, ხო, როგორც პიროვნება ასე. ჩამოყალიბებული და მერე იფიქროს მან თავის მომავალზე. ეს პიროვნება არის ჩამოუყალიბებელი პიროვნება და მოდით აბა შევეკითხოთ, როგორ გააგრძელებს ის თავის ცხოვრებას, ისე მოკლედ. მოკლედ შევეკითხოთ. როგორ ხედავს ოშო ცენტარო ამ პიროვნების მომავალს, რომელმაც აი ესე ზურგი შეგაქციათ თქვენ. დაუმსახურებლად შეიძლება ითქვას, სრულიად დაუმსახურებლად ის გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. მან ვერ დააფასა თქვენი დადებითი თვისებები. ხო, ესე იგი, მის მომავალს როგორ ხედავს? მის მომავალს როგორ ხედავს? აბა ტაროს კარტი ნახოთ აბა. მის მომავალს როგორ ხედავს? როგორ ხედავს შემოკარგო და მას აქვს მოლოდინი, რომ ქალების ვარსკვლავ ცვენა დაეყრება თავზე და მიყვება თავის ცხოვრების დინებას მიყვება. აი ესე რო იყო ფეხიპევზე გადადებული, როდემდე ეყოფა ეს თავისი უნიათობა? Ну, ეხლა აქ პერსონალურად ვეღარ გავშლიმი ამ პიროვნებაზე. Ну, აი ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში. დაფრინავს რაღაცა ესე ოცნებებში დალენის რაღაცა პერიოდი იქნება ასე და მერე იძულებული გახდება რომ ამოძრავდეს ამ პიროვნების უკან მიღებას მე თქვენ არ გისურვებთ. შემდეგ აბა ვნახოთ, ისე შევეკითხოთ, მე თქვენ არ გისურვებთ ამ პიროვნებისთვის კარების გაღებას უკან რომ მობრუნდეს, მაგრამ შევეკითხოთ აბა, მობრუნდება? აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში მობრუნებულს? აბა ვნახოთ, თუ არის პერსპექტივა ამ პიროვნების მობრუნების თქვენ ცხოვრებაში. აბა საინტერესოა. როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში მობრუნებულს ხედავს? აბა ვნახოთ ამ პიროვნების მობრუნების პერსპექტივას. აბა თუ ხედავს ტაროს კარტი, ნახოთ აბა. სურვილი ექნება. მისი ცხოვრება ძალიან დორეთ მიედინება, ძალიან. რამდენადაც მას არ აქვს მუხტი არ გააჩნია ამ პიროვნებას. უნიათო პიროვნება. ხო, მას ექნება სურვილი დაბრუნების. თითქოს გრძნობს კიდევაც, რომ თქვენთან აქვს მას საშველი და თავის გადარჩენის ერთადერთი საშუალება თქვენ ხართ. თითქოს რაღაცა პერიოდი ჩანს ისე, რომ ცოტა ხანს მიიღებთ კიდევაც, მაგრამ მერე ისევ გადის.
მე ისევ გადის ძალიან ისე ჩატე პიროვნება, ჩატე, არასერიოზული პიროვნება. შეიძლება ცოტა ხანს თქვენ მიიღოთ ერთი რამდენიმე დღე, ან რამდენიმე კვირა, მაგრამ დიდხანს ვერ იქნებით ერთად. რამდენადაც თქვენ უკვე იცით, იცნობთ უკვე ამ პიროვნებას და თვითონ ეს პიროვნებაც გადის უკვე მერე, როიტყვენ თავის სულელური გზით აგრძელებს ცხოვრებას. აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა ამ ერთადერთი ვარიანტისთვის, ხომ გეუბნებით? ეხლა ვინც უყურებდა ამას ხო ამ გაშლას, შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს, შეიძლება ვიღაცაზე არა. შეიძლება ვიღაცისთვის რომელიმე ერთი სიტყვა რეზონირდა, ხომ გესმით? აქტუალურია ეს ვიდეო ყოველთვის, როცა მას მნახველი ნახავს. მოწონების შემთხვევაში მოიწონეთ ვიდეო ქვევით. ქვევით ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ღილაკი და დააწკაპეთ და ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან. ვინც არის გაფრთხილებული, ის არის შეიარაღებული. თქვენ უკვე ინფორმაცია იცით, როგორც უნდა მოიქცეთ, რა დროსაც როგორ უნდა მოიქცეთ და ვთქვათ, როგორ შეიძლება, როგორი პიროვნება შეიძლება აღმოჩნდეს ეს პიროვნება და რომ შანსი არის, რომ ის დაბრუნდეს, აი ესეც შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს, გესმით? და ისიც კიდევ, რომ დაბრუნების მერე ის ისევ მიდის თავის გზაზე, რომელიც მიაჩნია უფრო აი იმ პერიოდში მისთვის მისაღებია, ასე ვთქვათ. ხო, აი სულ ეს იყო ჩემო კარგებო. პერსონალური გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577433 და მე რეკეთ დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში და ვთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტაროს კარტი. ნახოთ რა გელით, რა ინფორმაცია იქნება. თქვენ დასვათ შეკითხვებს, მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას იმ შეკითხვებზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირ ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობიანი, აუღელვებელი ცხოვრება. თუმცა დღეს ასეთი აუღელვებელი ცხოვრება ძალიან იშვიათია, მაგრამ მაინც გისურვებთ, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.